Donald Trump's პირველი ოფიციალური ვიზიტი საქართველოში რამდენიმე წუთის წინ ამერიკელ მილიარდერს საქართველოს პრეზიდენტი შეხვდა მიხეილ სააკაშვილმა ტრამპის საქართველოში დაგეგმილი პროექტების მნიშვნელობაზე ისაუბრა და დონალდ ტრამპს ბრწყინვალების ორდენი გადასცა. ვიზიტის ფარგლებში ტრამპმა ბიზნეს პარტნიორებთან საქმიანი შეხვედრა გამართა ჟურნალისტებთან ქართულ-ამერიკული პროექტების განხორციელების მნიშვნელობაზე ისაუბრა და დედაქალაქის უბნები დაათვალიერა, ხოლო დონალდ ტრამპი ბათუმში ტრამპ თაუერის მშენებლობის პრეზენტაციას დაესწრება. Ძრავი ქონების ცნობილი მაგნატის თვითმფრინავი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დღის 12:00-ზე დაეშვა. დონალდ ტრამპი საქართველოში თანაშემწე სანესად ჩამოვიდა. ამერიკელმა მილიარდერმა პირველი კომენტარი აეროპორტშივე გააკეთა და საქართველოში კონკრეტულად კი ბათუმში დაგეგმილი ტრამპ ტაუერის მშენებლობას უმნიშვნელოვანესი პროექტი უწოდა. ჩემთვის აქ ყოფნა ძალიან დიდი პატივია. პროექტი, რომელსაც განვახორციელებ, ნამდვილად ძალიან ლამაზი და განსაკუთრებული იქნება. Წანაშოკი მსოფლიოს მასშტაბით ყველა ინვესტორისთვისაც შეაფასა საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა ტრამპის საქართველოში ვიზიტი ვერაქობალი ამერიკელ მილიარდერს აეროპორტში დახვდა. ტრამპის თავერის მშენებლობა ბათუმში რა თქმა უნდა ხელს შეუწყობს საქართველოს ეკონომიკის განვითარებას, არა მარტო აჭარაში, მაგრამ მთელ საქართველოს მასშტაბით ხელს შეუწყობს ყველა სექტორის განვითარებას, როგორც არის სოფლის მეურნეობა და ტრანსპორტი, რადგან დასჭირდება შემდეგ ამ სასტუმროში და მთელ ცენტრში, როგორც კვების პროდუქტები, ასევე ტურისტებისთვის ტრანსპორტი და სხვა საშუალებები. ამიტომ ეს არის მთელი საქართველოს მასშტაბით მნიშვნელოვანი პროექტი და მნიშვნელოვანია ჩვენთვის სამუშაო ადგილების შექმნისთვის და მნიშვნელოვანია მთელი ეკონომიკის განვითარებისთვის. პირველი საქმიანი შეხვედრა დონალდ ტრამპს თბილისში ჩამოსვლისთანავე ჰქონდა სასტუმრო რადისონში პარტნიორი ქართული კომპანიის სილკ როუდის წარმომადგენლებს ეკონომიკის მინისტრსა და თბილისის მერს შეხვდა. ჩვენ გვაქვს მართლაც საუკეთესო ადგილები და ხედები მშენებლობისთვის, როცა ის დასრულდება, იქნება მართლაც განსაკუთრებული და გამორჩეული. მშენებლობა იანვარში დაიწყება და გეგმაც თითქმის დასრულებულია. მთავარი და მნიშვნელოვანი კი ფანტასტიკური ხედია, რისთვისაც ხალხი მთელი რეგიონიდან ჩამოვა. დღეს შეხვედრა მექნება პრეზიდენტთან, რის შემდეგაც ბათუმს მოვინახულებ. ძალიან მომეწონა თბილისი, აქ არაჩვეულებრივი ადგილებია. მინდა ვთქვა, რომ თქვენ არაჩვეულებრივი პრეზიდენტი გყავთ, პრეზიდენტი, რომელზეც მსოფლიოს ყველა კუთხეში ბევრს საუბრობენ და რომელიც ძალიან ბევრს მუშაობს. ეს დონალდ ტრამპის პირველი ვიზიტია საქართველოში. ჩვენ მას დეკემბერში ველოდებოდით, მაგრამ აპრილი უკეთესი დროა ერთობლივი პროექტის დასაწყებად. ბათუმში ტრამპ თაუერის პროექტის პრეზენტაცია გვექნება. ყველაზე ცნობილ ნიუ-იორკელთან ერთად, მინდა რომ ნიუ-იორკის სული და ხასიათი ჩვენთანაც გადმოვიტანოთ. ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და განსაკუთრებული პროექტია. შეხვედრის შემდეგ ამერიკელმა მაგნატმა დედაქალაქის მერთან ერთად თბილისის ძველი უბნები ნარიყალა და განახლებული აღმაშენების გამზირი დაათვალიერა. ბათუმთან ერთად ტრამპის საცხოვრებელ კომპლექსსა და სასტუმროს თბილისში, საქანელას ქუჩაზე ააშენებს. ეს მწვრილ ინვესტორს ყოველთვის და ასე მწვრილ სახელს ყოველთვის ქვეყანაში მოყვება მეტი ინტერესი, მეტი ინვესტორის დაინტერესება. ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანია. პირველი პროექტი ეხება ბათუმს, თუმცა ამ პროექტის დაფუქვის შემდეგ უკვე დაიწყება მუშაობა თბილისის პროექტზეც. ამ კუთხით ჩვენ მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დავიწყეთ და სხვადასხვა გეგმა დავსახეთ. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ნიშნავს ქვეყნის უფრო უკეთესად წარმოჩენას ეკონომიკურ და საინვესტიციო რუკაზე. დონალდ ტრამპის კომპანიასა და სილკ როუდ ჯგუფს შორის თანამშრომლობის შეთანხმება 2011 წლის მარტში პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის შეერთებულ შტატებში ვიზიტის ფარგლებში გაფორმდა. ხელშეკრულების თანახმად თბილისსა და ბათუმში ტრამპის საცხოვრებელ და სასტუმრო კომპლექსებს ააშენებს. ბათუმის პროექტი ტრამპ თაუერი არქიტექტურული კომპანია ჯონ ფოტიადის არქიტექტის მიერაა შემუშავებული. თანამედროვე 57 სართულიან შენობაში 87 კვადრატულ მეტრამდე ფართობის ბინები განთავსდება, რომლებსაც ხედი შავი ზღვის სანაპიროსკენ ექნება.